Tustat ექვსაათზე ქართულ ჯგუფის აუქციონზე გაყიდვის ვადა ამოიწურა ქართულ ჯგუფთან ერთად იძულებითი წესით იყიდება ქართულ ბანკი, ასევე შენობა ნაგებობები, სადაც ტელეკომპანია მეცხრე არხია განთავსებული და სხვა უძრავ-მოძრავი ქონება. Გამოჩნდა თუ არა ქართულ ჯგუფის აქციების 100%-ის მყიდველი, ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში იმედა დარსალიას ვრთავთ იმედა საღამოში დებს. Რამდენიმე წუთი წინ დასრულდა იძულებითი აუქციონი, სადაც ქართულ ჯგუფის აქციების 100%-ს სახელმწიფო იძულებითი წესი ყიდიდა. Აუქციონის შედეგად ქართულ ჯგუფს არც ერთი მყიდველი არ გამოუჩნდა და ფაქტურად ეს იმას ნიშნავს, რომ 14 უცხოური და ორი ქართული კომპანიის მფლობელობაში არსებული ქართულ ჯგუფი დღეიდან სავარაუდოდ უკვე სახელმწიფო საკუთრებაში გადავიდა. Და იქნება შემდეგი ეტაპი, ამაზე თავად ნოდარ ჯავახიშვილი ისაუბრებს. Შემდეგი ეტაპი მოქმედი კანონმდებლობით, თუმცა ეს ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს კანონმდებლობის შესაბამისად. Უნდა იყოს 15 დღიანი ვადა ახსნილების ეროვნული ბიუროსთვის, რომელმაც ამ 15 დღეში უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. Ან გამოიტანოს მეორე აუქციონზე, ან ნულოვან აუქციონზე, ან გადასცეს სახელმწიფოს და სახელმწიფო ნატურით დაიფაროს ის არ მისაღები ჯარი. Advocatების თქმით, უკვე გარდაუვალია ახალი საერთაშორისო სკანდალი, რაშიც ქართული სახელმწიფო გაეხვევა. Შეგახსენეთ, რომ დღეს ასევე აუქციონზე იყიდებოდა პროგრეს ბანკის აქციების, თუმცა არც პროგრეს ბანკს გამოუჩნდა მყიდველი. Დიდი მადლობა, ეს იყო იმედა დარსალია. Მას შესაძლოა ეძულებით აუქციონზე ქართულ ჯგუფის აქციებს მყიდველი არ გამოუჩნდა, ამიტომ ქართულ ჯგუფი სახელმწიფოს ხელში გადავიდა.